ანაკლებ მნიშვნელოვანი ღონისძიებები, რომლებიც საქართველოში იმართება. ამ შემთხვევაში შევთანხმდით, რომ ერთობლივად გავაკეთებთ შეხვედრებს რეგიონებში. საქართველოს განათლების და მეცნიერების მინისტრი დიმიტრი შაშკინი ამერიკაში ეს ოფიციალურ შეხვედრებს მართავს საქართველოს განათლების უწყების ხელმძღვანელს. უკვე ჰქონდა მოლაპარაკებები სახელმწიფო მდივნის ჰილარი კლინტონის მოადგილესთან განათლების და კულტურის დარგში ანა სტოკთან. შეხვედრაზე მხარეებმა საქართველოში მიმდინარე განათლების რეფორმებსა და რეფორმის ფარგლებში დაგეგმილ სიახლეებზე ისაუბრეს. განსაკუთრებული აქცენტები გაკეთდა პროგრამაზე „ასწავლე და ისწავლე“ საქართველოსთან ერთად, რომელიც მეორთმინდე წელია საქართველოში უკვე წარმატებით ხორციელდება. That's the capital. Yeah. So you get lots of inspiration. You have to get rid of this construction. თანობა ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის და საქართველოს შორის განათლების სფეროში არის ძალიან მაღალ დონეზე და შეხვედრა იყო კიდე ერთი დასტური ამისა, რომ ჩვენ გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი პროექტები, რომელსაც ვახორციელებთ ერთად და მომავალში უფრო მჭიდრო თანამშრომლობა იქნება, რომ ჩვენ ბავშვებს, ჩვენ მოსწავლეებს, ჩვენ სტუდენტებს ჰქონდეს უკეთესი განათლების მიღების შესაძლებლობა. განხილული იყო ის პროცესები, რომელიც მიდის საქართველოში, იქნება ეს ინგლისური ენის სწავლა თუ კომპიუტერების დარიგება პირველ კლასელებისთვის. ყველა ეს ახალი ინიციატივა განსაკუთრებით მოწონებას ყოფს ამერიკის შეერთებულ შტატებში და როგორც კიდევ აღნიშნე, მათი მხრიდან არის ინტერესი, რომ ეს გამოცდილება გაზიარებული იქნას სხვა ადგილებშიც.